Vokmati Khali Suplebis Gadat Squatinabit Oriatas Toxmetits Lisa Parlamento Archonebi Arcebuli Modeli Chatter Deba, the majoritaruli Sistema, Oriatas Otzelskauk Deba. Initiativas Aretahmeba Rogurza Parlamento Isi Aresa Parlamento Oppositia. Shemushavda Gegma Romelit Archonebis, Germanuli Modeli Chatterbas Kulis Mops. Imsham Trovashi to Initiativasak Anom de Vlorgano Shisheva, Masm Harstaucheren, Tavisupali Democrat Bitumza Partis, Lideri Ambobstrom, Queranashi Amis Politicori Neba. Ჩვენ უჭერთ თელ სისტემას, რომ შეცვლილიყო ისე, როგორც ეს დაგეგმილი ჰქონდა რამდენიმე წლის წინ. Აქ არის საუბარი მთლიანად თვისობრივად, რომ შეიცვალოს ყველაფერი, რაც არის რეგიონალურ პროპორციული. Ამაზე ოცნების ხელისუფლებამ უარი თქვა და ეხლა ცდილობს, რა თქმა უნდა, ყველა თავისებურად, რომ უფრო სამართლიანი გახადოს ეს სისტემა. Არ შეიცვლება, პოლიტიკური ნება ჭირდება, ვიდრე ხელისუფლება არ შეიცვლება და მოვა ისეთი პოლიტიკური ნებით, რომ სამართლიანი სისტემაზე გადავიდეთ, ამ ცვლილებებს აზრი არ აქვს. Თქვენ ოპოზიციიდან წარმოდგენილ მოდელს პრინციპულად მხარს დაუჭერთ, მაგრამ ეს ის არ არის, რაც ყველას გვინდა. Საპარლამენტო უმცირესობაში აცხადებენ, რომ ქართულმა ოცნებამ წინა საარჩევნო დაპირება არ შეასრულა. Მომავალ პარლამენტში კი უმრავლესობის მოპოვება სწორედ მაჟორიტარი დეპუტატებით ცდილობს. Წინა საარჩევნო დაპირებათა შორის ერთ-ერთი თვალსაჩინო ადგილი ნამდვილად ეკავა საარჩევნო სისტემის ცვლილებას და ამ შემთხვევაში მაჟორიტარულიდან პირდაპირ პროპორციულ სისტემაზე გადასვლას. Არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ქართულ ოცნებას ერთადერთი შანსი აქვს დარჩენილი, რომ ყოველ შემთხვევაში ესეთნაირად თვლის და ფიქრობს, რომ მაჟორიტარული საარჩევნო სისტემის პირობებში იქნებდა მან მოახერხოს საკუთარი ძალაუფლების და ივანიშვილის რეჟიმის შენარჩუნება. Ფიქრობ, რომ ეს სისტემა არის შვალედური, ის მეტნაკლებად ობიექტურია იმ პირობების გათვალისწინებით, რომ ადამიანების და ამორჩევლის ნება იქნება საბოლოო შედეგებში ასახული და თუ ხელისუფლება ამ კომპრომისზე მაინც წამოვა, მე ვფიქრობ, რომ ამით ის ელემენტარულად განმუხტავს ძალიან დაძაბულ წინა საარჩევნო სიტუაციას. Არსებულ საარჩევნო მოდელს ასევე აკრიტიკებენ ახალ პოლიტიკურ ცენტრში. გირჩის წევრებმა საკუთარი საკანონმდებლო ინიციატივა საკანონმდებლო ორგანოში უკვე დაარეგისტრირეს. ოპოზიციური სპექტრი შეთანხმების შემთხვევაში მხარს ასევე დაუჭერენ ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელს. Ხაროთ ჩვენი საარჩევნო კოდექსი ამ მოთხოვნებს ვერ პასუხობს. Რაც შეეხება მართველი ძალის გადაწყვეტილებას, რომ მაჟორიტარული სისტემა დარჩეს. Რა თქმა უნდა, ეს ემსახურება იმას, რომ ძალაში დარჩეს ისევ არსებული საარჩევნო კოდექსი, რომელიც იძლევა საშუალებას უფრო ადვილად, უფრო მარტივად იქნეს გამოყენებული თუნდაც ადმინისტრაციული რესურსი და სხვადასხვა სახელმწიფო ბერკეტები. Რაც შეეხება ჩვენ ახალ პოლიტიკურ ცენტრს აქვს თავისი ინიციატივა, რომელიც დარეგისტრირებულია პარლამენტში, ხო, რომ გერმანულ მოდელს ჩვენ აუცილებლად დაუჭერთ მხარს. Თუ შეთანხმდება ოპოზიციური სპექტრი პარლამენტში და ზოგადად წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, რა თქმა უნდა, არა არის ეს იდეალური პრობლემის მოგვარება, მაგრამ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება აუცილებლად. საპარლამენტო არჩევნების გერმანული მოდელი ჩატარების მომხრია პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი. ჩვენ ხარს უჭერთ მორალურად, იმიტომ რომ ჩვენ პარლამენტში ფრაქცია არ აქვს და დეპუტაცია არ აქვს, ამიტომ ხმები იმ ხალხმა უნდა მისცეს, ვინც პარლამენტში არიან წარმოდგენილი, თუმცა იდეას თვითონ ჩვენ ხარს უჭერთ. კარგი იქნება ეს საშუალებას არ მიცემს აი ამ დიდარ ოლიგარქიულ მილიონერების მიერ დაფინანსებულ პარტიებს, რომ მაჟორიტარების ხარჯზე გაღაზარდონ თავისი წარმომადგენლობა პარლამენტში. უკვე ცნობილია, რომ ინიციატივას მხარს არ დაუჭერს საპარლამენტო უმრავლესობა. ყველა სერიოზული ცვლილებები ჭირდება, მათ შორის ცეთები, რომლებიც ჩვენი სისტემისათვის, ჩვენი მათ შორის კონსტიტუციით განსაზღვრული სისტემისათვის არ არის მისაღები. მთლიანობაში მე მგონია, რომ უმრავლესობა ამას მხარს არ დაუჭერს. მომავალ სასესიო კვირაში გაირკვევა, იმსჯელებს თუ არა პარლამენტი ოპოზიციის ინიციატივაზე.